მე ვარ ემკა და დღეს მე თქვენ გასწავლით როგორ ვნახოთ Facebook-ზე ჩვენი ვიზიტორები, ანუ ყველაზე ხშირად ვინ სტუმრობს ჩვენს Facebook გვერდს. პირველ რიგში უნდა შევიდეთ Google browser-ში, Google Chrome-ში. ეს არის ჩვეულებრივი Facebook გვერდი და გასწავლით როგორ დავაყენოთ ვიზიტორები. ამისათვის საჭიროა გადავიდეთ Google-ის Web Store-ში. ეს აპლიკაცია, რასაც მე გაყენებინებთ, ყერდება მარტო Google Chrome-ზე და ამ შემთხვევაში სხვა ბრაუზერები არ გამოგვადგება. საძიებობაში ვწერთ სიტყვა FlatBooks, ანუ პროგრამის სახელს, რომლის დაყენებაც გვინდა და ძალიან მარტივად ერთი დაკლიკვით ვაყენებთ პროგრამას. არანაირი გადმოწერა ამ პროგრამას არ ჭირდება და ამიტომ ძალიან სწრაფად ვიღებთ შედეგს. ამ პროგრამის დიზაინის ჩართვა და გამორთვა ყოველთვის შეგვიძლია, ანუ ჩავრთავთ მაშინ, როდესაც გვჭირდება ვიზიტორების ნახვა და გამოვრთავთ, როდესაც უკვე მოგვწყინება ეს დიზაინი. ვიზიტორების ნახვა შეგვიძლია აი ამ აიკონში შესვლით და ეს არის იმ ხალხის სია, ვინც ყველაზე ხშირად სტუმრობს ჩვენს Facebook გვერდს. და სულ ეს იყო. თუ ამ პროგრამის ზოგადად წასვლა გინდათ, ძალიან მარტივად შევდივარ, ვაჭერთ Flatbook-ის აიკონს კუთხეში და remove from Chrome. და ესე ძალიან მარტივად წაიშალა და თუ ხედავთ, აქ გადართვის ხელა კი აღარ გვაქვს. სულ ეს იყო. თუ გინდათ უფრო მეტი ვიდეოების ნახვა, გამოიწერეთ ჩემი ჩენელი, კომენტარებში დატოვეთ რისი სწავლება გინდათ, რა გინდათ რომ გააკეთოთ და მე აუცილებლად თუ შევძელი დავდებ ვიდეოს. დიდი მადლობა და არ დაგავიწყდეთ გამოწერა ჩემი YouTube ჩენელის.